მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავთ ლოვჟანი და მე დღეს ვიქნები Roblox-ში, სადაც ვითამაშებთ Westbound-ს, ვიქნებით ბანდიტები, ვძარცვავ ბანკებს, მატარებლებს. ძალიან საინტერესო რაღაცები გველოდება წინ, ასე რომ გამოიწერეთ აუცილებლად არხი და დაალაიქეთ ვიდეო, რადგან გამოვიდეს შემდეგი ძალიან მაგარი ეპიზოდები. მოკლედ ეგ არის დავსპაუნდით მეგობრებო, აუთლავევად. ესენი არიან ბანდიტები, როგორც გითხარით. აქ მიდის იმენა ორმტრიალი, იმენა რა ხდება კაციშვილი ვერ გაიგებს. ეს კიდე მგელი მომსდევს და არ ვიცი რატო მომსდევს, გამანებე თავი. ავიბრძანით მოკლედ ქალაქისკენ, ქალაქი არის Tumbleweed-ი, როგორც ვიცი, და მაგ ქალაქში არის ბანკი, ასევე სხვა ქალაქებიც არის და მანდაც არის ბანკი, მაგრამ Tumbleweed-ში დავზროთ ჯერჯერობით სიტუაცია როგორ იქნება. მეგობრებო, დღევანდელი ჩვენი ვიდეოს სპონსორი არის Genuine Project-ი. ეს არის თამაშების კორპორაცია, სადაც არის ძალიან ბევრი თამაშის სერვერი, ქართული სერვერი, რუსული და ინგლისური. კიდე აქ მომკლეს. Genuine Project-ის არხის ლინკი იქნება აღწერილში, გადადით აუცილებლად, გამოუწერეთ ბიჭებს არხი, ძალიან ბევრს შრომობენ იმისთვის, რომ ძალიან კარგი სერვერები შეგექმნათ. ეხლა კი ჩვენ წავიდეთ ბანკის გასაძარცვად და მაპი არის თუ არ ვცდები მთი. როგორც ხედავთ, ზემოთ არის სამი წერტილი, ეს არის ამ ბანდიტების spawn point-ი, ესე ვთქვათ, და მათ სპაუნდები მე როგორც აუთლაფი რა. შენი არის ყველაფერი პოლიციის, ანუ შერიფების ბაზა. ოკეი, ერთი აუთლაფი არის როგორც ხედავ და ისიც ჩვენიანი იქნება, რავი, მოკლაშეულია ჩემი, მაგრამ მაინც ვენდობი, რავი. მე ხელს არ გავკარებ ძმაო და დანარჩენი შენ იცი. აჰა, აი, მოგვარდით. ნუ წავიდნენ, რა ძმები არიან. <laughs> მადლობა. გატეხილია ბანკი. ოპა, ფული, იზი ფული. <laughs> დავაი, დავაი, F-ით არის ფულის აღება. მარჯვნივ კუთხეში გვიწერს, რომ 40 დოლარი შეგვიძლია მაქსიმუმ. და 40 წამი უნდა შევინარჩუნოთ? ვა, ვა, კაცი ძმაო, რა გინდა ჩემ? ო, წავედით. <laughs> მოვტყით მეგობრებო, დროულად გვესვრიან. ვაიმე. ვაიმე, ვაიმე, წავედ, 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 წავედ. 20 წამი დაგვრჩა მეგობრებო, რომ გადავრჩეთ, თორე ფულის ფულს დავკარგავთ ვაფშე. ოკეი, 12 წამიც რა, მიდი გავძლოთ რამენაირად. ახლო მახლო არავინ არ არის და მამშვიდებს ეგ. კიდე მეგობრებო, დააკომენტარეთ ჩემი თამაში პოლიციაში უფრო მოგწონთ თუ ბანდიტად. მატარებელი არის მეგობრებო, აქ და მატარებელზე არის ძალიან ბევრი ოქრო. აი შევედით. What the fuck? ადი, ეგ არის, ავედით. ოპა, ფული, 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 ფული აიღე, ფული აიღე. მოვიპარეთ, 15 დოლარი ავიღეთ. ოპა, 11 დოლარი კი ავიღეთ. აქ პოლიცია არ გაგვეჩიტოს. 40 დოლარი, სიო. ადა, ო, 40 დოლარი გვაქვს მეგობრებო. ჩავედით, წავედით, მოვიხილით. თან გავყვეთ და მერე როცა იქნება დრო, ავიდე კიდე. აუ, აუ, გაიჭყლიტა ჩემი ცხენი. 40 დოლარიანი სტოკის გაზრდა შემიძლია ძალიან ბევრამდე. ამიტომაც მაღაზიას უნდა უჩალეთოთ აუცილებლად. მაგიტომ ვიყვები უკან. პლუს 40 დოლარი ეგ არის. შევედი, ვაიმე, რა დებილი ვარ, რა დებილი ვარ, რა დებილი ვარ. მაგრამ ეს მალე გაქრება და უნდა ვიჩქარო მეგობრებო აუცილებლად. მიდი, მიდი, მიდი. პირდაპირ ცხენით შევხტები ამის. უფ! მალე, მალე. აუ, ეს რა ცოტა არის. 9 დოლარი მომცა მარტო. წად, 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 წად. ეს გავტეხო ვითომ? თუ აქ უნდა ავძრე მგონი. ოღო, აი ავძვერი. მალე, მალე, მალე გაქრება ეხა. ეგ ეს რო აი პოლიცია მიდეს ვიღაცას. მალე, მალე, მალე. დაითრიე ფული, დაითრიე. 18 დოლარი. მიდი, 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 მიდი. ვიღაც მოვიდა მგონი. მოვიდნენ. აქედან მალე უნდა დავწყდე. სიო, სიო, გადადი, გადადი, გადადი. ზუსტად მოვასწარით. აი გვირაბში შედიოდა და მორჩა, მოვასწარეთ. ეხა უნდა მოვტყდეთ აქედან და ამას გვერდი აურათ აუცილებლად. აი. ვესროლოთ. ვა, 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 ვა. წავედი, წავედი. მომკლავს ბიჭო. მომკლავს. უნდა ვიარო აქ ერთ იქით, რათა არ მომკლას. არა. არა, არა. არა რა. არ მომკლა. არა, არა. 13 წამი. არ მომკლა. 7 წამით. 2 წამი. ეგ არის 40 დოლარი, ეხა მომკალი თუ გინდა. აუ, რა ჯიგარი ვარ ჩემი კაი, მაინც გავძელი. რა ჭკვიანად მოვიპარე უბრალოდ ფული, აი შეხედეთ რა და რამდენი ხანი გავძელი. აქეთ იქით მომენტები ჩავატარე რა. და ეჭვი კი მაქვს, მაგრამ მაინც ვერ ვბრძოლ. მოდი. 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 ცხენს ვესროლე რა დებილი ვარ რა. ის ტიპში ხო არა ვიყვანო. დიამ? აბა რას იტყვით მეგობრებო, დაგვთანხმდება თქვენი აზრით? თუ მოგკლავს დაგვიშვებს. და იციან რომ YouTube-ზე ვიღებ ვიდეოს, თორე. ვიჰა! ვაიმე. რა შვება ბიჭო ჩემი ცხენი? აქ გვიწერს, რომ ინადირე და მოკალიო ისაო, ირემიო და 100 დოლარს აიღებო და თუ შეგხვდება სადმე, აი, ირემი ზუსტად შეგხვდა. დავაი, მოდი. სად გარდა? რას? მაგად, იზი. არა, არ მოკვდა რა. 10 დოლარი. პლუს 10 დოლარი, ძალიან კარგი. ოკეი, მივედით აქ და ერთი კაცი არის მგონი მარტო. ძალიან დიდი შეცდომა დაუშვეს? თუ მე მეპარება რამე. ვა. მოკვდი შენ აგავო. ფული გავიღეთ მალე. ავიღეთ. წავედით. მალე მომკლაო. რანაირად ერთი ვერ დამაკავებ. ვერა. ვერ დამაკავებ, შიდეთ შევედი. რამენაირად უნდა გავიქცეთ მეგობრებო. მალე ჩემმა ცხენო სად ხარ? ცხენმა გადამაგდო მეგობრებო. ცხენი სად არის ჩემი? მკვდარია. მალე უნდა გავიქცე. აგერა. შემოგივლე მიყვარხარ ხუთი წამით ეგ არის პლუს 40 დოლარი წესით. ერთი ტყვით თუ არ გამაგორა ვიღაც სნაიპერმა. აბა რა, 40 დოლარი მეგობრებო, ძალიან კარგი, ძალიან ბევრ ფულს შოულობთ. ეხა მე მაქვს მგონი წერა ქვი და მოდი შევიდეთ აქ და ვიმაინეროთ. აი აგერ, ეს არის მეგობრებო გამოქვაბული საიდანაც არის. რაღაც იმების შონა შეგიძლიათ, ანუ გოლდების, ანუ ოქროს და რაღაცების, აგერ მაქვს წერაქვი ეხა და დავიწყეთ გათხრა. გავძარცვეთ და კაი ფულიც ამოვიღეთ, ჯერჯერობით აქ. აი გოლდი ავიღე პირველივეზე ბიჭო. და კარსან მკინაცხელია, მუშა კაცის ბედის მაოდნელია. ოქრო, ტყავი, რაღაც ცხვრის ტყავი და მოვიდა. ვის ესვრი ბიჭო? ვის ესვრი? მოკვდა! მოკალი! მოკალი! მოკვდა! პლუს 5 დოლარი. აი შეახვარო, რა გინდოდა რა, რა გინდოდა რა. ხო ვერ დავამარცხებ რა. ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ მეგობრებო. სასახლეში მეგობრებო არის ოქრო და რაღაცეები როგორც იცი რა, ფული და ასე შემდეგ და როცა დაღამდება მაშინ უნდა მივიდეთ მანდ, თორე ისე არ არის გაღებული ხოლმე. ხო და აღარ მახსოვს სად არის, აქეთ იყო სადღაც. ჩემი ცხენი დაიღალა და ვიღაც მგელი მომსდევს. აა ეს ის არის ხო იცით, აი მეცნიერება და იმეება რო აღადგინეს, რაღაც ჯიში რო აღადგინეს, ახალი თეთრი მგელის, არ ვიცი რა ქვია ეხა. ეხა მივიდეთ ჩვენ აქ, როგორც ვიცი, იარაღები და რაღაცები იყიდება, აი აქედან პირდაპირ და აქ არის ძალიან ბევრი ჩამონათვალი მეგობრებო, რაც შეიძლება ვიყიდოთ და ჩვენ გვაქვს 853 დოლარი. ვიდეოს დაწყებისას გვქონდა 400 რაღაც დოლარი. და ეხა ვფიქრობ რა ვიყიდო და ხო არ ჯობია რომ მოვაგროვოთ და ბოლო დონის რაღაც ვიყიდოთ, აი ეს. ერთ ტყვიაში თუ ორ ტყვიაში კლავს კაცს მგონი თუ არ ვცდები რა. დამიწერეთ კომენტარებში აუცილებლად რომელი გავაკეთოთ რა. და აქ შეგვიძლია ჩაბარება თუ არ ვცდები და მგონი მაქვს რაღაცეები. ოპა, აი ტყავი მქონდა 9 დოლარად ჩავაბარე. ძალიან კარგი. მოვედით ეხლა და ბანკი მინდა გავძარცვო კიდე, რომ ავიდეთ 1000 დოლარზე მინიმუმ ამ ვიდეოში. გავლუპეთ, გავლუპეთ, გავლუპეთ. გალუპო არის გაჭენება, ვინც არ იცით მეგობრებო, ანუ ამ თამაშში ეგრე არის. ვახ, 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 ვიღაცა დამეშვა. ეგ არის პლუს 5 დოლარი. 25 დოლარიან რაღაც ქონდა, ავიღეთ აბა რა და წავედით. ბანკს ძარცვავენ, დავაი, აჟიოტაჟი როცა არის, მაშინ უნდა შევარდეთ. არა. მოკლედ მეგობრებო, დღესაც წვლეს იყო, თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი, ასევე დატოვეთ კომენტარი, გავაგრძელოთ თუ არა ეს თამაში და ეს ვიდეო თუ აიღებს 150 ლაიქს, აუცილებლად დაიდება შემდეგი ეპიზოდი Westbound-ის. ეხა მეგობრებო, დაგემშვიდობებით და ბა-ბაი!